ამ წუთებში ფინანსთა მინისტრი პარლამენტში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტს წარადგენს. 2015 წლის ბიუჯეტი 7 მილიარდზე მეტია საინვესტიციო პროექტების დასაფინანსებლად. 880 მილიონი ლარის ოდენობის გრძელვადიანი შეღავათიანი კრედიტების აღება იგეგმება, ასევე იცვლება თითქმის ყველა სამინისტროს დაფინანსება. ნატა ქაჯაია განაგრძობს საუბარს უკვე პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ნატა, მოგვიყევი თუ რა ეტაპზე არის განხილვა? 2015 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით პრიორიტეტული არის 4 სამინისტრო. ეს არის ჯანდაცვის, განათლების, სოფლის მეურნეობისა და რეგიონული განვითარების უწყებები. როგორც ნოდარ ხადურმა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე განმარტა, გაზრდილი ბიუჯეტი ითვალისწინებს პენსიების გაცემასაც, თუმცა როდიდან მიიღებენ მოქალაქეები გაზრდილ პენსიებს, ჯერჯერობით ნოდარ ხადურმა არ იცის, როგორც მინისტრი განმარტავს, ამ საკითხზე საბოლოო გადაწყვეტილება უახლოეს დღეებში იქნება მიღებული. გარდა ამისა, მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით 20 მილიონი ლარით გაიზრდება მთავრობის სარეზერვო ფონდის დაფინანსება, მაგრამ უცვლელი რჩება პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის მოცულობა და ის ისევ 5 მილიონ ლარს შეადგენს. ბიუჯეტის პროექტის პირველ წელს 7 მილიარდ 800. საპენსიო უზრუნველყოფისათვის ამ ეტაპზე გათვალისწინებულია 1,360 მილიონი, სოციალურ დახმარებებზე 630 მილიონი, სოციალურ რეაბილიტაციასა და ბავშვებზე ზრუნვაზე 20 მილიონი. ჯანმრთელობის დაზღვევა და საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა 475 მილიონი. 2015-16 წლებში განხორციელდება პენსიების ზრდა. ამ ეტაპზე ზრდის პერიოდი და მოცულობა დადგენილი არ არის. ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად მუშაობ. მომავალ წელს მოხდება პენსიების ზრდა, ისევე როგორც 2016 წელს. სკოლების ვაუჩერულ დაფინანსებას მოხმარდება 412 მილიონი ლარი. საჯარო სკოლების მშენებლობა რეაბილიტაციას მოხმარდება 113 მილიონი ლარი. ბიუჯეტის პირველადი პროექტის მიხედვით თავდაცვის სამინისტროსთვის 670 მილიონი ლარის ნაცვლად გამოყოფილია 625 მილიონი, რაც როგორც დღეს ცნობილი გახდა, ირაკლი ალასანიას უკმაყოფილებას იწვევს. გაირკვა, რომ კონსულტაციები ბიუჯეტთან დაკავშირებით გაიმართა თავდაცვისა და ფინანსთა სამინისტროების ხელმძღვანელ პირებს შორის, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება ამ დრომდე არ მიღებულა, გაეზრდება თუ არა ალასანიას უწყებას დაფინანსება. დღეს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომას ესწრებოდა უშიშროების საბჭოს მდივანი ირინა იმერლიშვილი, რომელმაც თქვა, რომ თავდაცვის სამინისტრომ უელსის სამიტზე აიღო ახალი ვალდებულებები, დაგეგმილია სამხედრო ბაზების შექმნა და შესაბამისად ალასანიას უწყებას ამისთვის სჭირდება ფინანსები. თავად ნოდარ ხადურმა დაფინანსება, რომელიც 625 მილიონ ლარს შეადგენს, განმარტა იმით, რომ უწყებას გამოიყო დელტა. საწარმო დელტა გამოვიდა თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებიდან და თავისი დაფინანსებით გადაეცა ეკონომიკის სამინისტროს. გარდა ამისა, თავდაცვის სამინისტროსთან ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას იმისათვის, რათა ოპტიმალური ბიუჯეტი შევთავაზოთ პარლამენტს. დიდი იმედი მაქვს, რომ თავდაცვის ბიუჯეტი ცოტათი მაინც იქნება გაზრდილი საკომიტეტო განხილვების შემდეგ, საქართველოს პარლამენტის გადაწყვეტილების შემდეგ, ვინაიდან იმ ვალდებულების შესასრულებლად, რომელიც ჩვენ ავიღეთ, თუნდაც ნატოს პაკეტის შესაბამისად, აუცილებელია, რომ თავდაცვის ბიუჯეტი იყოს გაზრდილი. ჩვენ გვაქვს აღებული ვალდებულება ერთობლივი საწვრთნელი ბაზების გაკეთების საქართველოში და ასე შემდეგ. 2015 წლის ბიუჯეტის პროექტს დეპუტატები მიმდინარე კვირაში საკომიტეტო მუშაობის ფარგლებში განიხილავენ. ფინანსთა სამინისტროს კი თვის ბოლომდე აქვს ვადა იმისთვის, რომ შეიტანოს შესწორებები პროექტში და დეპუტატებს უკვე საბოლოო ვარიანტი 5 ნოემბრამდე წარუდგინოს. პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნატა ქაჯაია გვერდებოდა.